ივანიშვილი როგორც საფრთხე ვიზა ლიბერალიზაციისთვის ევროკავშირის ქვეყნებში საქართველოს მოქალაქეების თავისუფალ მიმოსვლას ქართული ოცნების პოლიტიკა სერიოზულ საფრთხეს უქმნის. ცნობილი ხდება ბრიუსელში გამართული შეხვედრის დეტალები. ეს შეხვედრა შესაძლოა იქცეს გზად, რომელიც პოლიტიკურ გადაწყვეტილებამდე მივა. ქართული ოცნების დელეგაციას აუხსნეს, რატომ შეჩერდა ოფიციალური და დიპლომატიური პასპორტების ფლობელებისთვის უვიზო რეჟიმი. თავისთავად ეს ფაქტიც მძიმე სიგნალია უკვე საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, რადგან შემდეგი ეტაპი შესაძლოა მთელი ქვეყნისთვის აღმოჩნდეს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მანიშნებელი. ვითარება რომ მარტივი არ არის ეს ქართული ოცნების პროპაგანდითაც ჩანს. რეჟიმის წარმომადგენლები ამზადებენ საფუძველს და მოსახლეობის შეგუებას ცდილობენ რომ ვიზა ლიბერალიზაცია შესაძლოა მართლაც დაიკარგოს. ივანიშვილის პარტია ნაცად ხერხს იყენებს და კვლავ ცრუდილემებით, მანიპულაციითა და ტყუილით ცდილობს ფონს გასვლას. ამას თან ახლავს ევროკავშირის მიმართ შეურაცხმყოფელი რიტორიკა. სალომე ლაბაძე დეტალებით. მოველით რომ ევროკავშირის მხარე უფრო მეტად გაითვალისწინებს იმ ლეგიტიმურ მიზეზებს, რაც არსებობს სავიზო დიალოგის ფარგლებში და იმ ლეგიტიმურ პირობებს, რაც აქვს ქართულ მხარეს. თითქოს ევროკავშირია პასუხისმგებელი და არა პარტია, რომელსაც თავად წარმოადგენს. ამ განცხადებით მაკა ბოჭორიშვილმა ისრები ბრიუსელისკენ შეატრიალა. ყირგიზეთიდან ოცნების საგარეო საქმეთა მინისტრმა დღეს ევროგაერთიანებას უთხრა, რომ ეს სწორედ გაერთიანებამ უნდა შეასრულოს ქართული ოცნების პირობები, არა და სასწორზე ვიზა ლიბერალიზაცია დევს, რომლის დაკარგვაც საქართველოს ემუქრება ოცნების პოლიტიკის გამო. ანუ თქვენ პოზიტიურად ხართ განწყობილი. პოზიტიური განწყობით გიორგი ტაბატაძემ ბრიუსელში ევროკომისიასთან შეხვედრა დატოვა. შეხვედრაზე ის სწორედ ოცნების საგარეო უწყებას წარმოადგენდა და წესით იმისთვის იყო მივლენილი, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლის შენარჩუნება ეცადა, თუმცა მათივე აღიარებით პარტიის საზრუნავი სხვა რამ აღმოჩნდა. ეს ტექსტი ოცნების საგარეო უწყებამ მედიას შეხვედრის დასრულების შემდეგ მიაწოდა. აქ წერია, რომ არავითარი უკან დახევა არ იქნება. ანუ პარტია არც რეპრესიული კანონების გაუქმებას აპირებს და არც მომიტინგებზე სისტემურ ძალადობას აღიარებს. მეტიც, ამ ძალადობის უგულებელყოფით ოცნება ევროკომისიას უმტკიცებდა, რომ საქართველოში გამოხატვის თავისუფლება დაცულია და ამას სწორედ თვეების განმავლობაში მიმდინარე პროტესტი ადასტურებს. თუმცა ეს ფუჭი მცდელობა აღმოჩნდა. მარკუს ლამერტმა, რომელიც ევროკომისიის წარმომადგენელია, თქვა, რომ ვიზა ლიბერალიზაციას საფრთხე ოცნების რეპრესიულმა პოლიტიკამ მოუტანა და მისი გამოსწორების პასუხისმგებლობაც ამ პარტიასია. იმ პროცესის მიზანი, რომელშიც ახლა ვიმყოფებით, არის იმ გარემოებების გამოსწორება, რომლებაც შეჩერებამდე მიგვიყვანა. ეს კი გახლავთ საქართველოს მიერ უვიზო რეჟიმის ფარგლებში ნაკისრი ვალდებულებების დარღვევა, ისეთ საკვანძო სფეროებში, როგორიცაა დემოკრატია და ფუნდამენტური უფლებები. რაც შეეხება გუშინდელ შეხვედრას, ის ტექნიკურ დონეზე წარიმართა და ფოკუსირებული იყო იმ საკითხებზე, რომლებაც სავიზო რეჟიმის შეჩერების მექანიზმის გააქტიურება გამოიწვია. კომისიამ დეტალურად განმარტა თავისი გადაწყვეტილების მიზეზები, რომლებიც დემოკრატიას და ფუნდამენტურ უფლებებს უკავშირდება. კიდევ უფრო მეტი კი ამ შეხვედრის შესახებ რადიო თავისუფლებას ევროკავშირის ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა უთხრა. წყარო ანონიმურობის დაცვით დისკუსიას უნაყოფოს უწოდებს. არა და ვიზა ლიბერალიზაციის შენარჩუნების ბოლო შანსად სწორედ ეს შეხვედრა ფასდებოდა. გამოცემის ინფორმაციით, ქართულ ოცნებას შეხვედრების გაგრძელების სურვილიც აქვს, ოღონდ უფრო მაღალ დონეზე და პოლიტიკური პირების ჩართულობით. თუმცა მაღალ დონეზეც ამ დრომდე ევროკავშირის მისამართით მხოლოდ ლანცვა ისმის. სამწუხაროა, რომ შანტაჟისთვის გამოიყენება ეს საკითხი, ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი. ჩვენ თავის დროზე რეალურად ჩავგედეთ ყველანაირი გზა შანტაჟისთვის. დარჩა ერთადერთი თეორიული ინსტრუმენტი, ეს არის ვიზა ლიბერალიზაცია და კონკრეტული ძალები ცდილობენ რაღაცნაირად ეს ინსტრუმენტი გამოიყენონ შანტაჟისთვის ქართული ხალხის წინააღმდეგ და ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ. საქართველოსთვის მოიგონეს რეგულაციები, რომელსაც აუცილებენ მხოლოდ საქართველოზე, სადაც საკუთარ გემოვნებით შეუძლიათ ნებისმიერი რამე მოგთხოვონ. ეგრეთ წოდებული დემოკრატიული განვითარების соусით შეგვიძლიათ აბსოლუტურად გამოიგონონ ყველაფერი, გითხრან რა კანონი მივიღოთ, რა არ მივიღოთ, მარცხენა ფეხზე დაუდგეთ თუ მარჯვენა ფეხზე უნდა დაუდგეთ, დაიზიანებს მხოლოდ საკუთარი თავი, დააზიანებს მხოლოდ ევროკავშირი და დააზიანებს მხოლოდ ნდობა ევროკავშირის მიმართ. ასე რომ თუ ეხლა უნდათ რომ კვლავ ფეხში დაიხალონ ტყვია,
შეუძლიათ ეს გააკეთო, მაგრამ კიდევ რატომ არ ცდილობს ქართული ოცნება ევროკავშირისთვის თუნდაც ცარიელი დაპირებების შეთავაზებას და თავის მოჩვენებას თითქოს რაიმეს მაინც ცვლის საკუთარ პოლიტიკაში ვიზა ლიბერალიზაციის გადასარჩენად? ოპოზიციის ნაწილი დარწმუნებულია, რომ ეს ოლიგარქის მიზანი არც არის, არამედ საზრუნავი მხოლოდ საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებაა კრემლის დაკვეთით. ნებისმიერი უკანდახევა კი ამ ძალაუფლებისთვის საფრთხედ განიხილება, ანუ უვიზოდ გადაადგილების სიკეთე. ივანიშვილმა საკუთარ ინტერესებს შესწირა, ან უფრო ზუსტად ესეც მისი ინტერესების შემადგენელია. პასუხისმგებლობა ცხადია ეკისრება ქართული ოცნების რეჟიმს, რადგან ერთადერთი მხარე, რომლის ქმედებების და მისი რიტორიკას განისჩება დღეს ამ წელში, არის რა თქმა უნდა ქართული ოცნების რეჟიმი. ასე რომ ბურთიანი მთლიანად ქართული ოცნების მოედანზე და პასუხისმგებლობაც ეკისრება სრულად მას. ჩვენც დაგვიკლია ჩვენ ევროპელებთან ევროპელ პარტნიორებთან ურთიერთობაში ყოველთვის ხას უსვამთ, რომ არ უნდა დაისაჯოს საქართველოს მოქალაქე, უნდა დაისაჯოს ივანიშვილის რეჟიმი და მისი წარმომადგენლები, თუმცა ალბათ მოთხოვნების ფიალასაც აქვს ეს ზღვარი, ამიტომაც აუცილებელია რომ მოხდეს ძალიან მალე ამ სისტემის დემონტაჟი. ქართულმა ოცნებამ უნდა დაადასტუროს სანდოობა, რომ მას კლავაც ენდობა დასავლეთი, რომ ის არის დემოკრატი ხელისუფალი. ამისთვის მას ქართულ ოცნებას უამრავი რაღაც აქვს გასაკეთებელი. უპირველეს ყოვლისა, იმ კანონების, რეპრესიული კანონების გაჩერება, რაც მათ დაიწყეს და აღასრულებენ. პოლიტპატიმრები აღარ უნდა ყავდეს ქვეყანაში და არ უნდა დევნიდე ოპოზიციას, რომლის წინააღმდეგ დევნაც გააძლიერეს. ამ ფონზე უვიზოს შენარჩუნების რა შანსი რჩება საქართველოს? ბრიუსელში გუშინ გამართული შეხვედრა ევროკომისიის ანგარიშში აისახება. ამ ანგარიშზე დაყრდნობით კი მომდევნო წლის დასაწყისში წევრი ქვეყნების საკითხს კენჭისყრით გადაწყვეტენ. შეუნარჩუნონ მოპოვებული სიკეთე მოქალაქეებს თუ შეუჩერონ ვიზა ლიბერალიზაცია. ანალიტიკოსები არ გამორიცხავენ, რომ საფრთხე 2027 წლის იანვარშივე განხორციელდეს. მანამდე კი ოცნების საზრუნავი სავარაუდოდ მხოლოდ ის იქნება, რომ როგორმე ამ სიკეთის დაკარგვა ევროკავშირს დაბრალდეს და არა ბიძინა ივანიშვილს. მათთვის ეს დათმობები იქნება ძალიან მათი ძალაუფლების დამაზიანებელი. ერთადერთი მე რასაც ველოდებით, ის რომ გაძლიერდეს პროპაგანდა ევროკავშირის წინააღმდეგ და თქვა რომ ეს არის ქართველი ხალხის დაჯა. სინამდვილეში ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ რომ ქართული ოცნება ჯის თავის მოსახლეობას მხოლოდ იმიტომ რომ უკეთესი დემოკრატიული გარემო არ შექმნას. ეს არის სახელისუფლებას ჯის თავის მოსახლეობას. უვიზო მიმოსვლა უკვე შეჩერებულია დიპლომატიური პასპორტებისთვის, რომლებსაც ძირითადად ქართული ოცნების მთავრობის წარმომადგენლები ფლობენ. უახლოეს თვეებში კი არც რეჟიმის ლიდერების დასანქცირებაა გამორიცხული. ამას ევროპარლამენტი მოითხოვს საკუთარი ანგარიშით, რომელიც მომდევნო კვირაში უნდა მიიღონ. მარკეტა გრიგოროვას ინფორმაციით, დოკუმენტი ოცნების მთავრობისთვის ფინანსური დახმარების გაჩერებასაც ითვალისწინებს. კონკრეტში ორბანის დამარცხების შემდეგ კი სანქციების დაკისრების საფრთხე რეალისტურია.